თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში უცხოენების ცენტრის ორგანიზებით პროფესორ მანანა ქუთელიას ხსოვნისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა, სადაც სამედიცინო უნივერსიტეტის უცხოური ენების ცენტრის დირექტორის პროფესორის მანანა ქუთელიას უსაყვარლესი მოწაფის ნინო აბრალავას მიერ გადაღებული დოკუმენტური ფილმის ჩვენება მოეწყო. ქალბატონი მანანა არის, რა თქმა უნდა, მან ჩაწერა განსხვავებული ფურცელი სამედიცინო უნივერსიტეტის თითქმის ასლოვან ისტორიაში, დაგვაკდა ყველას, თქვენ უნდა გენახათ მისი გარდაცვალების შემდგომ როგორ რეაქციები ჰქონდა ჩვენ უცხოელ პარტნიორებს. ქალბატონი მანანა დამაკდა მე, იმიტომ რომ ის ჩემი მეგობარი იყო პირადი, ნამდვილად მე ამას ძალიან გამიჩნდი. პროფესორი მანანა ქუთელია იყო სამედიცინო უნივერსიტეტის უცხოური ენების ცენტრის დირექტორი და უცხოური ენების აკადემიური დეპარტამენტის პროფესორი. ქალბატონ მანანას აქვს ძალიან დიდი წვლილი შეტანილი ქართველი ექიმების განათლებაში. დღეს მოხდა ისე, რომ კონკურსის შედეგად ერთი წლის წინ ეს ადგილი დაიკავა მისმა მოსწავლემ, პროფესორმა ნინო აბრალავამ, რომელმაც თავის მეუღლესთან ერთად, მას ავსტრიელი მეუღლე ჰყავს, სხვათა შორის, გადაიღეს ფილმი, რომელიც მე არ მინახავს და დღეს საიპელად შევდივართ მის სანახავად აბსოლუტურად თავის ხარჯით. გერმანული ენა მან იმდენად შეაყვარა ჩვენ სტუდენტებს და იმდენად განავითარა ურთიერთობები გერმანულენოვან სამყაროსთან, რომ ჩვენი სტუდენტებისთვის გერმანული იქცა იმ ადამიანებისთვისაც, ვინც ინგლისური როგორც პირველი ენა უცხო ენა იცოდა, მათაც დაიწყეს გერმანულში მომზადება და გერმანული იქცა მეორე ენად. ანუ დაარსა ისეთი საერთაშორისო სასერტიფიკაციო პროგრამა, როგორიც არის უნიცერტი. ანუ ჩვენთან მიღებული კვალიფიკაცია აღიარებულია ევროპაში გერმანული ენის ცოდნაში. თანამშრომლობა გოეთესთან, თანამშრომლობა დაადის პროგრამებთან, ეს მთლიანად ქალბატონი მანანა ქუთელიას დამსახურებაა. ასე რომ რეიტინგი ჩვენი უნივერსიტეტისა ერთ-ერთი გამოწვეულია იმით, რომ ასეთი კარგი კავშირები გვაქვს გერმანიასთან, ავსტრიასთან და ეს არის სრულად ქალბატონი მანანას დამსახურება. მანანა ქუთელია, რომელიც ჩვენი ბიძაშვილი იყო, ამდენად თალმა მისმა ცხოვრებამ ჩემს თვალწინ ჩაიარა, ჩემთვის მანანა. ამ დროს ქალბატონი მანანა, პროფესორი მანანა ქუთელია აბსოლუტურად გამორჩეული პიროვნება იყო. მთელ ჩვენ საზოგადოებაში, არა მარტო იმ სფეროში და იმ უნივერსიტეტში, სადაც ის მოღვაწეობდა. თუ შეიძლება ვინმე ინატროს, რომ აი როდორი უნდა იყოს ქალი, მეუღლე, შვილი, დედა, მოღვაწე, პროფესიონალი, ქვეყანაზე მოფიქრალი, ასეთი იყო ქალბატონი მანანა. 50-მდე სამეცნიერო ნაშრომი, ლექსიკონები, წიგნები, საკანდიდატო და სადოქტორო დისერტაციები, მრავალი გრანტი. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის უცხოენების ფაკულტეტის დეკანი, პროფესორი მანანა ქუთელია სამედიცინო უნივერსიტეტში გერმანული ენის კათედრას და ენების ცენტრს 20 წლის მანძილზე ხელმძღვანელობდა. სწორედ მისი დამსახურებაა, რომ 300-ზე მეტ ქართველ სტუდენტს, რეზიდენტს, ექიმსა და პროფესორს შესაძლებლობა მიეცათ ევროპის წამყვან კლინიკებში სხვადასხვა სახის პრაქტიკა და სტაჟირება გაევლოთ. ბევრი მათგანი დღეს გერმანიასა და ავსტრიაში წარმატებით მოღვაწეობს. ტრადიცია, რომელსაც მრავალი წლის წინ პროფესორმა მანანა ქუთელიამ ჩაუყარა საფუძველი, დღემდე გრძელდება. ქალბატონი მანანა ქუთელია პირველი იყო ქართულ რეალობაში, რომელმაც შეიმუშავა კომუნიკაციაზე ორიენტირებული დარგობრივი სამედიცინო ენის სწავლების მეთოდოლოგია. არის არაერთი სახელმძღვანელოს, წიგნის, ლექსიკონის ავტორი და სადისერტაციო ნაშრომის ხელმძღვანელი. მის ხელში მეცნიერთა არაერთმა თაობამ გამოიარა. განსაკუთრებით დიდია ქალბატონ მანანა ქუთელიას წვლილი ქართულ-გერმანულ ურთიერთობებში. უკანასკნელი წლების განმავლობაში დაახლოებით 300-მა სტუდენტმა, რეზიდენტმა, ექიმმა, პროფესორმა მიიღო განათლება, გაიარა სტაჟირება და პრაქტიკა გერმანიაში. და დღეს სწორედ აი ჩვენი ყოფილი სტუდენტები, ქალბატონი მანანას სტუდენტები, რომლებიც მან გააგზავნა გერმანიაში, წარმატებით საქმიანობენ გერმანიასა და ავსტრიაში. და ვფიქრობ, პროფესორ მანანა ქუთელიას წვლილი სტუდენტების მიმართ და ზოგადად ეროვნული მედიცინის აღორძინებაში შეტანილი წვლილისთვის კიდევ
უფრო ნათელი გამოჩდება მომავალი 10 წლეულების განმავლობაში, როდესაც ჩვენი პროფესიონალი კადრი, რომელიც ამჟამად გერმანიასა და ავსტრიაში მოღვაწეობს, დაუბრუნდება საქართველოს. თაობები ყავს აღზრდილი, ის მოსლის დღიდან აქტიურად ჩაება სამედიცინო უნივერსიტეტის საქმიანობაში და მისი დამსახურებაა, რომ სამედიცინო უნივერსიტეტის ძალიან ბევრი კურსდამთავრებული დღეს მოღვაწეობს ევროპის და ამერიკის შეერთებული შტატების სხვადასხვა კლინიკებში წარმატებულად და ძალიან ბევრი გაცვლითი პროგრამაა დღეს ჩვენი სტუდენტებისათვის ევროპაში და შეერთებულ შტატებში. ის იყო გერმანისტი და განსაკუთრებულად მინდა აღნიშნო, რომ განსაკუთრებული კავშირები აქვს სწორედ ქალბატონი მანანას დახმარებით თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტს გერმანიასთან და ავსტრიასთან. თუ კი დღეს სამედიცინო უნივერსიტეტს აქვს ყველაზე უკეთესი, ყველაზე ნაყოფიერი, ყველაზე პროდუქტიული კავშირები გერმანიის უნივერსიტეტებთან და ავსტრიის უნივერსიტეტებთან, ანუ გერმანულენოვან სამყაროთან, ეს თავიდან ბოლომდე არის ქალბატონი მანანას დამსახურება. თუ კი ყოველწლიურად დაახლოებით 50-60 ადამიანი მაინც გადის სტაჟირებას გერმანიის უნივერსიტეტებში და თუ კი ჩვენი კურსდამთავრებულები მუდმივად იმაღლებენ კვალიფიკაციას გერმანიის კლინიკებში, ეს ქალბატონ მანანას ძალიან სერიოზული დამსახურებაა. მე მიხარია, რომ ეს მისი დაწყებული საქმე გრძელდება და მისი მოწაფე აგრძელებს დღეს ქალბატონ ნინო აბრალავაც გერმანისტი გახლავს. გახლავთ ის ქალბატონ მანანას მოწაფეა და დღევანდელი საღამო თავიდან ბოლომდე და ფილმიც ქალბატონ ნინოს გადაღებულია, ის ქალბატონ მანანას დოქტორანტი გახლავთ და ასე რომ ის დაწყებული საქმე გრძელდება, უნდა გაგრძელებულიყო, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან დიდი საქმე, რასაც აკეთებდა ქალბატონი მანანა. ის სარგებლობდა ძალიან დიდი პატივისცემით, დიდი ავტორიტეტით გერმანელ კოლეგებში, პროფესურაში, ამიტომ თუ კი რამე ხდებოდა, თუ კი რამე გაცვლა იყო, თუ კი რამე საერთო პროგრამა იყო, ყველაფრის სათავეში იყო ქალბატონი მანანა. ესე რომ ეს მარტო ერთი მხარეა ქალბატონი მანანას დამსახურებისა. გარდა ამისა ის იყო აკადემიური საბჭოს მდივანი და საერთოდ ყველა ჩვენგანისთვის ერთ-ერთი საუკეთესო მეგობარი. მანანა ქუთელიამ მოახერხა, რომ დატოვა ლეგენდა თავისი სიყვარულის და ოჯახის შექმნის შესახებ. დატოვა ლეგენდა სამედიცინო უნივერსიტეტში სამედიცინო პროფილის უცხოენების ცენტრის შექმნით, ამ კათედრის დაწინაურებით და იმ ასპარეზზე გაყვანით, რომელიც ასე აკლდა მანამდე უნივერსიტეტს. თუ დღეს თითოეული ადამიანი ფიქრობს, რომ თავის ცხოვრებაში რა შეიძლება დააკეთოს ისეთი, რაც მის შემოქმედებას საბოლოო ჯამში ყველაზე უფრო მეტად ასახავს. აი მანანასთვის ეს იყო სამედიცინო უნივერსიტეტისათვის, მისი სტუდენტებისათვის პრაქტიკის ახალი შესაძლებლობების გახსნა გერმანიაში, ახალი გერმანული კავშირების ჩამოყალიბება ერთი მხრივ, ხოლო მეორე მხრივ შექმნა გერმანიაში პატარა საქართველოსი, ანუ ის გარემო, რომელიც მანანას იცნობდა, რომელსაც მასთან ჰქონდა ურთიერთობა, მის ცნობიერებაში აბსოლუტურად სხვა გაცილებით ლამაზი და ამაღლებული საქართველოა შექმნილის და სამუდამოდ დარჩენილის. ქალბატონი მანანა თითოეული ჩვენთაგან ის ხსოვნაშია, ყველა იმ სასიკეთო საქმეშია, რაც დაგვიტოვა და კვლავ გაგრძელდება. პროფესორ მანანა ქუთელიას 21 მაისს 66 წელი შეუსრულდებოდა.